Salubit, esaris curieri, tormețați. Moldova și Europa politicului gardă, ne-am bisregit pe o reformă, dar s-ar lăbulea candidate status, usapt, ho, bisagit, ho, region și Ucraina, smhar, deci ardem și dobișener și unem cu ecanașii. Sacratul spre America și neuși, am gzaunile la biciau de summit Eurocam și ris arat sau cu ecanașii, pirul la ceatarda. Moldova izdeda ca la și a crebul ma urmuz de șudi cu ecanașii de Europa, organizația bis pirul ma pirebma, Ucraina și Rusul agresia ze Europa, si energeticul stabil Europa se dă usapt, ho, bisahal arhitectura zeimșeles. Summit se strabă de sacratul spre America. Ministrii Raghi Harbașul ma porumis parglepsi monetele obamigo, tematul discuției și romni s-a hotărât de ba usapt hoibaiho. Guali magidis moderatorii britanții sa polontis premier ministre Birnen. Liderul mai europis continent zem și dobi sede stabil robis uzurnul sa copat gada sadmul nabijeb zeimșeles. Discuții parglepsi actualul ba arda u cargo sa cartul sa getx. Iragli Harbașul ma europol partner obta status is mincheb zmișnul ba sede regiu și usapt hoibis cu trei tarsa bucamut soib zei saubra. Tucarom eurointegrații zgzaze gada dmuli ara irtina Bijet sa cartulo im sa xurebs candidate status. Premierii Kishinevshi cartul delegația sta nerta dimqopeboda. Liderebs ჰქონდათ შესაძლებლობა ესაუბრათ იმ ქვეყნების ევროპული ინტეგრაციის ინტეგრაციას და მომავალზე, რომლებიც იხვწიან და რომელთა საგარეო პოლიტიკაშიც ევროპული ინტეგრაცია არის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. შარშან საქართველოს პრემიერ-მინისტრი თავად თანათავმჯდომარეობდა დისკუსიებს, წელსაც მას ჰქონდა შესაძლებლობა მიიღო ძალიან საინტერესო გვალმაგიდის განხილვაში მონაწილეობა. Premierul vizit la Moldova și gășește un examen la fișa pentru a vedea cum politicul spectru și cu el am chiar tăcut de barom dreș cu care niște umnișnul vânese candidat statusis mă poate. Cartul este nemișa pentru a vedea Europa politicul gărti ane bismete iroc argișe să zile bloba Europa liderul tăm irda pere comunicație istuies. Câte zântare i-a guert de bă politicul fișa pentru a vedea. Premier-ministris განცხადებების შეფასებისას ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ირაკლი ღარიბაშვილის გზავნილები ევროპელი პარტნიორების მისამართით არის ერთი, ხოლო ის, რასაც საქართველოს ხელისუფლება ევრორეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებით და სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით ახორციელებს არის მეორე, როგორც ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, მნიშვნელოვანი არის ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი და ამისთვის უნდა გაკეთდეს ყველაფერი, როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან, თუმცა ისინი მაინც პასუხისმგებლობას აკისრებენ მართველი პარტიის მოქმედებას და ამბობენ, რომ შინაარსობრივი რეფორმები სტატუსის მიღებისთვის არის მნიშვნელოვანი და ასევე ჩვენ რა თქმა უნდა ვკითხეთ მათ პრემიერის მთავარ გზავნილებთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება დეპოლარიზაციის მინიმუმამდე დაყვანას. ხელისუფლების ოპონენტები ოპოზიციური პარტიიდან აცხადებენ, რომ ეს საკითხი არ უნდა იყოს პოლიტიკური ვაჭრობის საგანი. Სამწუხაროდ, ნუ ქართულ ოცნების ხელისუფლებას ძალზედ უარი აქვს ნათქვამი შინაარსობრივი რეფორმების განხორციელებაზე, თუმცა მიუხედავად ყველაფრისა, აუცილებელი რომ ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი მიიღოს, იმიტომ რომ ხელისუფლებები მოდიან და მიდიან ეს ხალხი და ეს ქვეყანა აქ რჩება და ევროპული მომავლის პერსპექტივის შენარჩუნება ჩვენც არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. სამწუხარო და ყველაზე ძიმე არის საბოტაჟი 12 პუნქტის. ეს განცხადება კი რაც ღარიბაშვილმა გააკეთა, მხოლოდ მისი ჯერ კიდევ პროევროპელი, ასე ვთქვათ, ევროინტეგრაციის მხარდამჭერი ამომრჩევლისთვის არის საქართველოში გაკეთებული. იმიტომ რომ ფასი ამას ნამდვილად ჩალის აქვს ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის, როცა არც ერთ ნაბიჯს, არც ერთ საქმეს არ აკეთებ, რაც დაგაახლოვებს ევროპასთან. Საქართველო ევროპასთან რომ ყველაზე ახლოს ახლა არის დაკავშირებული, ამაზე აკეთებენ აქცენტს სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენლები. მართველი პარტიის წევრების თქმით, ქართულმა ოცნებამ გააკეთა ყველაფერი, გადადგა ყველა პოლიტიკური ნაბიჯი იმისთვის, რომ მაქსიმალურად დაახლოებული იყოს ევროპასთან და ევროკავშირთან. შესაბამისად, ახლა ელოდებიან სწორედ ევროპელი პარტნიორებისგან შესაბამის პასუხს. Ცხადია, მშვიდობიანი გზა არის ერთადერთი გზა, რომელიც ჩვენ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისკენ მიგვიყვანს და ამას ალტერნატივა არ გააჩნია, ვინაიდან უნდა მოხდეს ასევე დიდი შერიგება და ეს არის მნიშვნელოვანი თითოეული ჩვენთაგანისთვის. Ასე რომ ამ გზას ცხადია
da, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისგანაც არაერთხელ მოგვისმენია, რომ შეუძლებელია ჰქონდეს ალტერნატივა და ამიტომ ამასთანავე ცხადია, ეს პროცესები უნდა გაამყაროს საქართველოს წინსვლამ, პროგრესმა, ეკონომიკურმა კეთილდღეობამ და ეს პროცესები ესეთ აჩქარებული ტემპით, როგორც დღეს მიმდინარეობს, ზუსტად ძალიან იმედის მომცემია. კანდიდატის სტატუსი დაასრულებს პოლარიზაციის პროცესს ჩვენს ქვეყანაში და ეს იქნება უნიშნელოვანესი გადაწყვეტილება თუნდაც ამ თვალსაზრისით. ასე ჩვენი საზოგადოება ადევნებს თვალს, ზუსტად მას შემდეგ, რაც პერსპექტივის სტატუსი მოგვეცა, ამ საკითხით მუდმივი სპეკულაციები დაიწყო რადიკალურმა ოპოზიციამ და ისიც გვახსოვს, როდესაც პერსპექტივაზე მათ ძალიან ნეგატიური კამპანიის აგორება სცადეს. Როდესაც პრემიერ-მინისტრი ჩადის ასეთ მაღალ ტრიბუნიდან, პირდაპირ საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს არჩევანი კვლავ არის ევროპისკენ მიმართული, ეს ბუნებრივია, რომ არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი. აქ, რა თქმა უნდა, უფასურდება ოპოზიციის ის ხალბი ნარატივი, რომელსაც დიდი ხნის განმავლობაში ისინი ავითარებდნენ, თითქოს იმ ილუზიის შესაქმნელად ევროპელებისთვის, რომ თითქოს და აქ რაღაცა საგარეო ვექტორები იცვლება. იმავდროულად, რა თქმა უნდა, ეს კარგი შესაძლებლობაა, მათ შორის იმისთვის, რომ უშუალო კომუნიკაციის გზით ყოველგვარი ბუნდოვანება გაუფანტოთ იმ საკითხების ირგვლივ, რასთან დაკავშირებითაც აქტიურად ცდილობს ოპოზიცია. Ჩვენი ოპონენტები, მათი გულშემატკივრები ევროპაში მაგალითად, რომ რაღაცნაირად დაამახინჯონ რეალურად არსებული სურათი საქართველოში. მათ შორის მაგალითად თარგმნონ, როდესაც ჩვენ ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად არ გავზარდოთ რისკები, მაგალითად უსაფრთხოების რისკები, ეკონომიკური ძალიან დიდი პრობლემების რისკები, ეს რომ არ ითარგმნებოდეს როგორც ანტიდასავლური კამპანია და ასე შემდეგ. Უკრაინაში ომი, რეგიონის უსაფრთხოება, საქართველოს უსაფრთხოება პირველ რიგში და ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების საკითხები, ეს იყო ის მთავარი თემები, რომელზეც მოლდოვაში ვიზიტის დროს პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა. Მადლობა, ქეთი ზანთარაია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. უკრაინის კანონიერი ადგილი ნატოშია განაცხადა დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა მოლდოვაში გამართული სამიტის შემდეგ. რიში სუნაკის თქმით, ვლადიმერ პუტინს უგზავნიან ძლიერ სიგნალს, რომ არსად წასვლას არაპირებენ და განაგრძობენ უკრაინის მხარდაჭერას არამხოლოდ ახლა, არამედ მომავალშიც. გერმანიის კანცლერის განცხადებით კი უკრაინას ნატოს ევროპელი წევრებისაგან განსხვავებული უსაფრთხოების გარანტიები სჭირდება, როგორც ოლაფ შოლცმა აღნიშნა. ამჟამინდელი ვითარებიდან გამომდინარე, საქმე არ არის წევრების დამყარებაზე, არამედ ყველამ უნდა გაამახვილოს ყურადღება იმაზე, თუ როგორ შეუძლია როგორც ინდივიდებს მხარი დაუჭირონ უკრაინას. კანცლერის თქმით, უსაფრთხოების გარანტიები ისე უნდა იყოს შემუშავებული, რომ უზრუნველყოს უკრაინის ის უსაფრთხოება, რომელიც მტრისგან თავის დასაცავად არის საჭირო. Ორგი მასშტაბური შეტევა კიევზე, ოკუპანტები უკრაინის დედაქალაქს თავს დაესხნენ ფრთოსანი რაკეტებით და დრონებით, დაშავდა ორი ადამიანი, მათ შორის 11 წლის ბავშვია. უკრაინულმა მხარემ ოკუპანტების 30-ზე მეტი შაჰიდის დრონი გაანეიტრალა. თავდასხმა მოხდა ხერსონის ოლქის დასახლებულ პუნქტებზე, დაშავდა 15 ადამიანი, დაზიანდა კრიტიკული ინფრასტრუქტურა. იერიშები იყო სუმის მიმართულებითაც, ოლქი 6-ჯერ დაბომბეს, დაშავდა რამდენიმე ადამიანი, დაზიანებული ასევე ინფრასტრუქტურა. მსხვერპლი მოყვა იერიშებს ზაპოროჟიეში, დაიღუპა ერთი ადამიანი. Ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ხალხის დასაცავად. Არ ყოფილა ისეთი საერთაშორისო შეხვედრა, ისეთი საერთაშორისო მოლაპარაკებები, სადაც არ დამდგარა უკრაინის საჰაერო თავდაცვის საკითხი. მაგრამ ხალხის დაცვა ნიშნავს მათ დაცვას ყველა დონეზე. თავშესაფრები ხელმისაწვდომი უნდა იყოს. ისეთი ვითარება, როგორც გუშინ ღამით იყო კიევში, როდესაც ხალხი თავშესაფარში მოვიდა და თავშესაფარი დაიხურა, აღარასოდეს უნდა განმეორდეს. ეს არის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების მოვალეობა. მათ უნდა უზრუნველყონ თავშესაფრების 24 საათის განმავლობაში ხელმისაწვდომობა. ლაზარე გრიგორიადესის მამა დააკავეს ის პოლიციელის კანონიერი მოთხოვნისადმე დაუმორჩილებლობის მუხლით. პარლამენტის შენობასთან გამართულ აქციაზე აიყვანეს. თვითმხილველების განცხადებით, ბექა გრიგორიადის საკანონმდებლო ორგანოს შენობასთან კარვის გაშლა სურდა, რისი საშუალებაც მას პოლიციამ არ მისცა. შეგახსენებთ, პარლამენტთან ლაზარე გრიგორიადესის მხარდამჭერი აქცია რამდენიმე დღე მიმდინარეობს. Ვაშლოვანის ნაკრძალში მოხდარ ინციდენტზე დაკავებულ მესაზღვრეს აღკვეთის ღონისძიების სახელმწიფოება შეეფარდა. პროცესზე დაცვის მხარემ სასამართლოს 10.000 ლარიანი გირაოს შესთავაზა, თუმცა მოსამართლემ შემდგომლობა არ დააკმაყოფილა. გამოძიების ინფორმაციით, ბრალდებულმა სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას დიდი ბრიტანეთის და ბელარუსის მოქალაქე ტურისტებს შელაპარაკების ნიადაგზე თვითნებურად დაადო ხელბორკილები და განახორციელა უმის სამართო გასროლაც. გამოძიება სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების მუხლით მიმდინარეობს.
Terorismul ბრალდებული ბადრი ესებუას საქმის განხილვა გრძელდება პროცესი ზუგდიდის რაიონულ სასამართლოში ბრალდების მხარეს მოწმების გამოკითხვით განახლდება. ადვოკატის განმარტებით დარჩენილ მოწმებს ძირითადად დისტანციურ რეჟიმში გამოკითხავენ, ვინაიდან ისინი არ იმყოფებიან საქართველოში. საუბარია ექსპერტებსა და იმ სპეციალისტებზე, რომლებმაც გამოძიების პროცესში მიიღეს მონაწილეობა. შეგახსენებთ, ბადრი ესებუა დაკავებულია ტერორისტული აქტის ტერორისტული მიზნით მძევლად ხელში ჩაგდების, ცეცხლსასროლი იარაღის, საბრძოლო მასალის და ასაფეთქებელი მოწყობილობის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვა არების ბრალდებით. Gelati samonastro complexul arsabul mdgomarobas italiali specialistebi stavlobe strukturuli inzhinerebit azarshi dilidan imqopebian sapatriarkhos tsarmomadgelebtan ertad. Monastarshi arsabuli mdgomarobis pirlad dakurobas axtenen ris shedegadats samushaobis momdevno etapi daigegmeba sasuliero pirebis tkvit mishnelovania gelatis gadarchena ris gamots konservatsia rehabilitatsiis samushaobi aktivurad gerdzeldeba gelatis rehabilitatsia sapatriarkhom randomime tvis tsin gadaibara dagegvil protsesobtan dakavshirebit prezentatsia patriarkhis საყდრემ გამართა ღონისძიებას ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Თაყდა 27 მაის პრეზენტაცია გელათის რეაბილიტაციის პროექტის და ამ რეაბილიტაციის ფარგლებში საპატრიარქომ ვიზრუნეთ და დღეს მაშინ გაჟღერდა პრეზენტაციის დროსაც, რომ ჩამოდიოდნენ იტალიელი სპეციალისტები. Ეს არის სტუდიო Prestațion de controle, mobilii compania italiuri, romle bețarian, orientere volevi, seismuri, construcțiuri, da, structurile naționale biscolevași. Eseniarian, umarle se domnule specialiste bi, romle bețres, romis colisium zemușaube, matart, moțina lui Europoli, zeglebi, anticorezitatrevul, trevandel, trevandel, șecatevul, da, conservevul, aserom. Ჩვენი მიდგომა არის უმაღლესი სამეცნიერო ევროპული სტანდარტი. Რა თქმა უნდა, ხა ჯადოსნური ჯოხები არ არსებობს, ერთ წამში ყველაფერი გამოსორდეს ერთ წუთში, მაგრამ ეს გამოსორდება, შენარჩუნდება ის, რაც იყო და განვითარდება, რა ძალიან მნიშვნელოვანია. გელათი უნდა ჩვენ კიდევ ერთხელ წარმოვაჩინოთ, სწორედ იმ ხედვით, რაც დავით აღმაშენებელს ჰქონდა. Momol zal საქართველოს მსოფლიო ტურიზმის დღის მასპინძელი ქვეყანა იქნება. Გადაწყვეტილება ევროპის კომისიის 38-მა ქვეყანამ ბულგარეთში ქალაქ სოფიაში მიიღო. ორგანიზაციის 68-ე კომისიის ხდომა გაიმართა, სადაც საქართველოს დელეგაციის ინიციატივას კომისიის წევრმა ერთხმად დაუჭერეს მხარი. მსოფლიო ტურიზმის დღე 30 წელზე მეტია სხვადასხვა კონტინენტზე იმართება. უკვე ცნობილია, რომ 2024 წელს მთავარი თემა მშვიდობა და ტურიზმი იქნება. Ზერის ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიის მორიგი ძალიან დიდი აღიარება და რა თქმა უნდა ჩვენ გვეძლევა იმის შესაძლებლობა, რომ კიდევ ერთხელ ღირსეულად უმასპინძლოთ ჩვენს ქვეყანაში საერთაშორისო დონის უმაღლესი რანგის წარმომადგენლებს, არამხოლოდ ტურიზმის ინდუსტრიიდან, არამედ სხვა სექტორებიდანაც. ყველა ვიცით, რომ თემა იქნება მშვიდობა და ტურიზმი, დღეს ძალიან აქტუალურია ნებისმიერი კონტინენტის ეს თემა და მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი დღესასწაული შეგვიძლია მოუწყოთ როგორც საქართველოს, ასევე ტურიზმის სექტორს. Madridi, Brüsseli, Frankfurti, Hamburgi და Poznani. Kutaisi საერთაშორისო აეროპორტს ახალი მიმართულებები დაემატა. Ხუთივე მიმართულებით Kutaisidan პირდაპირი რეგულარული რეისები კვირაში ორჯერ შესრულდება. ვიზი არის ახალი მიმართულების გარდა, ფრენის სიხშირეებს უკვე არსებულ მიმართულებებზეც ზრდის. Kutaisi დაკავშირებული იქნება Poznan-თან, Frankfurt-თან, Brüssel-თან, ასევე იქნება Madrid-თან დაკავშირებული, რაც იმას ნიშნავს, რომ კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის და მეტი შესაძლებლობა იმისთვის, რომ უფრო მეტ ტურისტს უმასპინძლოთ ჩვენს ქალაქში და ჩვენს ქვეყანაში. Kutaisis საერთაშორისო აეროპორტი უმნიშვნელოვანესი როლია მთლიანად საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიაში და ის ფაქტი, რომ დაემატა ახალი ბაზირებული ხომალდი Kutaisis აეროპორტს, მიუთითებს იმაზე, რომ იზრდება ინტერესი ტურისტების მხრიდან, იზრდება მათი რაოდენობა ჩვენს ქვეყანაში და იმერეთში და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, და იქნებიან ახალი ჩვენი თანამოქალაქეები დასაქმებული ადგილზე და თავისთავად ეს ნიშნავს კიდევ უფრო მეტ კონტრიბუციას. Საგანგებო სიტუაციების კოორდინაციის და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ავტოპარკი 23 სპეცმანქანით განახლდა. ავტომობილები სამედიცინო აპარატურით არის აღჭურვილი და რთულ რელიეფზე გადაადგილებისთვის არის განკუთვნილი. სასწრაფო დახმარების 23 ახალი ავტომობილი ქვეყნის მასშტაბით რეგიონებში განაწილდა. 23 მაღალი გამავლობის
Xasrabu Samedicino Dakhmarebis Mankana, unda gadaotset magaltian regionebs, prioritetulad im regionebs, sadats turistuli sezoni iqveba da mishnelovania ახალი თანამედროვე სტანდარტების და თანამედროვე აღჭურვილობის სასწრაფო სამედიცინო მანქანები ყავდეთ. Საერთო ჯამში ვფიქრობ, რომ ძალიან მალე გვეყოლება სრულად უზრუნველყოფილი სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები. Აღნიშნული ავტომობილები გადანაწილდება ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა რაიონულ სამსახურებში. Ეს პროცესი სამომავლოდაც გაგრძელდება და ძველი ავტოპარკი ეტაპობრივად ამოიცვლება ახალი ავტომობილებით, რომელიც აღჭურვილი იქნება თანამედროვე ტიპის სამედიცინო აპარატურით. Gheorghe Anțuhalidze, სახელობის სერჟანტთა აკადემიას პარლამენტის თავდასხმის და უშიშრობის კომიტეტის წევრები ეწვივნენ. Დეპუტატების სპეციალური ბრიფინგი გაიმართა, ისინი აკადემიის ისტორიას გაეცნენ. Დეტალური ინფორმაცია მიიღეს სტრუქტურის ამოცანების და სამომავლო გეგმების შესახებ. Სტუმრებმა ბაზის ტერიტორიაზე არსებული პროექტები დაათვალიერეს, ასევე სამხედრო მოსამსახურეების საცხოვრებელ და კვებით პირობებს გაეცნენ. Parlamentul Europei Vestumret, Gheorghe Anțuhalidze, სახელობის სერჟანტთა აკადემია, შვენ ქონდა შესაძლებლობა დაგვეთვალიერებინა ინფრასტრუქტურა, მატერიალური ტექნიკური ბაზა, გავსაუბრებოდით სამხედრო მოსამსახურეებს, ადგილზე გავცნობოდით თუ რა პირობებში ღებულობენ ისინი თეორიულ ცოდნას, ისევე როგორც ქონდა შესაძლებლობა გვენახა საველე პირობებში საბრძოლო ვარჯიშები. Ძალიან დიდი შტაბეჭდილებების ქვეშ ვართ. Სერჟანტთა აკადემიას აქვს ძალიან დიდი როლი ჩვენი ქვეყნის თავდაცვაში, იმდენად რამდენადაც სერჟანტების ფუნქცია ეროვნულ თავდაცვაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. Სტუმრებს გავაცანით ბაზაზე მიმდინარე პროცესები, ზოგადად აკადემიის ამოცანები, მიმდინარე კურსები, გაეცნენ ბაზაზე არსებულ ინფრასტრუქტურას, გაეცნენ ჯარისკაცების საცხოვრებელ პირობებს და დააგემოვნეს მათთან ერთად ჯარისკაცის ულუფა. Სახელმწიფო მინისტრი ახალქალაქის მუნიციპალიტეტის სოფელ კუმურდოში საბავშვო ბაღის გახსნას დაესწრო. სასწავლო დაწესებულება ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელ 120 ბავშვზე არის გათვლილი და სექტემბრიდან აღსაზრდელები მშობლიურ ენასთან ერთად ქართულ ენასაც შეისწავლიან. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით მიმდინარე საბავშვო ბაღების და სკოლების ფართომასშტაბიანი მშენებლობა რეაბილიტაციის პროექტის განხორციელება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენი არაქართულენოვანი მოქალაქეებით მჭიდრო დასახლებულ რეგიონებში. სექტემბრიდან დაიწყება ბილინგვური სკოლამდელი განათლება და ბავშვებს ექნებათ შესაძლებლობა მცირე ასაკიდან მშობლიურ ენასთან ერთად დაეუფლონ სახელმწიფო ქართულ ენას. ოფიციალურად გახსენით ახალქალაქის მუნიციპალიტეტის სოფელ გუმურდოს საბავშვო ბაღი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სერიოზული პროექტი იყო, რომელიც განხორციელდა ჩვენი ადგილობრივ ძალებით. დღესდღეობით გუმურდოს საბავშვო ბაღში დადის 120 ბაგა-ბაღის და ბაღის ბავშვები. აქ ადგილობრივები არიან დასაქმებული. Raze dai harge studenta bistuis gama copili samas tramete milioni lari. Am kit khaze pasuk silia sahamci pe universitetis rektoris gan isa vit khave studenta ma morgi gan schade bagaurt sa lasi sini moit khaven administratis gan gasa jarovan pinasuri dokumentatia de informatia tu raze i harge ba biujet es araris protestis piroli shem tkhava kam de administratia sham bobden pe pasuk i khvela mimart khaze gatsa muliaut. Anuka buava gagar kov detalep shi anuka rasit khaven uprof sladrom guyan po studenta bi da gaket tatuara sa pasuk gan schade Universitetis administrației Mkhridan. Studentები ახლაც ამ წუთებშიც იმყოფებიან ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტთან და მათ მოთხოვნებს დაემატა დამატებითი მოთხოვნები და ისინი უკვე საუბრობენ ახალ დეტალებზე, რომელიც მათთვის არის საინტერესო და კითხვები აქვთ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, მათ შორის რექტორის მისამართით. Საუბარია ნინო დობორჯგინიძეზე, რომელზეც სტუდენტები ამბობენ, რომ მათი ინფორმაციით ნინო დობორჯგინიძე არის ნასამართლავი და მას არ აქვს უფლება, რომ იყოს რექტორი. Შესაბამისად, ახლა სტუდენტები განმარტებებს ელოდებიან სწორედ ნინო დობორჯგინიძის მხრიდან. Არის თუ არა ეს სიმართლე, თუმცა ჩვენ ბუნებრივია ვცადეთ ნინო დობორჯგინიძესთან დაკავშირება, რომ გადაგვემოწმებინა და ჩაგვეწერა საპასუხო კომენტარი მასთან, თუმცა ის ჩვენ სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. სტუდენტებს ასევე აინტერესებთ და ისინი აპირებენ, რომ მიმართონ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს იმასთან დაკავშირებით, რომ მოხდეს კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხის მიღება, თუ რატომ არიან ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში დასაქმებული.
მიჩქმებულები ადამიანები ნეპოტიზმის ნიშნით და მათ ისინი საუბრობენ სტუდენტები ამ შემთხვევაში რომ არის რამდენიმე ადამიანი ვინც სწორედ ნეპოტიზმის ნიშნით არის დანიშნული ხელმძღვანელობის მხრიდან ასევე სტუდენტები მოითხოვენ განათლების სამინისტროს მხრიდან რომ შეხვდნენ განათლების სამინისტროს წარმომადგენლები და ისაუბრონ იმ ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით რაზეც სტუდენტები უკვე დიდი ხანი აყენებენ კონკრეტულ მოთხოვნებს და მათ შორის საუბარია 318 მილიონ დოლარზე რომელთან დაკავშირებითაც სტუდენტები ამბობენ რომ არის არამიზნობრივად გახარჯული მიმართავ რექტორს ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორს ნინო დაბორჯგინძეს უარყოს ამ დაადასტუროს ის ფაქტი არის თუ არა ნასამართლები და თუ ეს ფაქტი დადასტურდა მაშინ რა მორალური და იურიდიული უფლებით არის ქალბატონი ნინო დაბორჯგინძე დღეს კიდევ ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი ჩვენ გვაინტერესებს სად დაიხარჯა 4 წლის განმავლობაში 318 მილიონი ლარი რა აქტივობებში იყო გახარჯული ეს თანხა თუმცა ამაზე ინფორმაცია დღეს კიდევ არ გვაქვს ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ადმინისტრაცია მაღალი თანამდებობების პირებს ეჭვი გვაქვს რომ დასაქმებული ყავთ მათი ოჯახის წევრები და ახლო ნათესავები რომელიც მინიმუმ ინტერესთა კონფლიქტს იწვევს და შესაძლოა იყოს ნეპოტიზმის ნიშნები ჩვენ ამის შესახებ ინფორმაცია ამავე უნივერსიტეტის სტუდენტებისგან გვაქვს და გვაქვს ადმინისტრაციის თანამშრომლებისგან დღეს კიდევ ერთხელ წერილობით მიმართავთ ილია სახელმწიფო უნივერსიტეტს და ძალიან დიდი მეცვიტავებთ რომ ისინი საჯაროს გახდიან ამ ინფორმაციას მოვითხოვთ შეხვდეს განათლების სამინისტროს უნივერსიტეტების მიმართულებით პასუხისმგებელი და უფლებამოსილი პირები რომლებსაც დეტალურად მივაწვით ჩვენს ხელთ არსებულ ინფორმაციას ილიაუნის ირგვლივ განვითარებული მოვლენების მოვლენებთან დაკავშირებით და ასევე დეტალურად ავუხსნით და მივაწვით სტუდენტების საჭიროებებს და მოთხოვნებს სტუდენტების მოთხოვნებთან დაკავშირებით ჩვენ ბუნებრივია გვინდოდა გადაგვემოწმებინა მიგვეღო ინფორმაცია მოპასუხე მხარის მხრიდანაც ამ შემთხვევაში ჩვენ ვესაუბრეთ უნივერსიტეტის ადმინისტრაციის წარმომადგენელსა ის ამბობს რომ ის საკითხები რაზეც სტუდენტები საუბრობენ მათ შორის თანხა 318 მილიონი ლარი რომელსაც სტუდენტები ასახელებენ და ამბობენ რომ ეს თანხა არის გაფლანგული და არამიზნობრივად გახარჯული ეს სიმართლეს არ შეესაბამება თუმცა უნივერსიტეტის ადმინისტრაციის წარმომადგენელი ამ რომ მას არ აქვს ინფორმაცია რა თანხაზე არის საუბარი კონკრეტულად 2018 წლიდან დღემდე და უშუალოდ რა თანხა იყო გამოყოფილი სტუდენტებისთვის ჩვენთან იყო შემოსული მოთხოვნა იმაზე რომ გაგვეზიარებინა ბიუჯეტები ორგანიზაციის რაც გავაკეთეთ არ ვიცი რა ზელაპარაკობენ საიდან მოიტანეს ეს თანხა რა 4 წლის ბიუჯეტი მიეცით მაგრამ ეს 318 და საიდან ამოაჯამეს არ ვიცი 318 მილიონი ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიუჯეტი იხარჯება სწავლებაზე კვლევებზე სტუდენტურ აქტივობებზე და ინფრასტრუქტურის განვითარებაზე ანუ ბიუჯეტში დევს ეს თანხა რამდენია ამის დაზუსტება თქვენ არ შეგიძლიათ რა თქმა უნდა ბიუჯეტები ვებგვერდებზე დევს და შეგიძლიათ ნახოთ რამდენია ყოველწლიური ბიუჯეტი ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის 23 წლის ბიუჯეტი დევს ამ წუთში ჩვენ ბუნებრივია ველოდებით დამატებით განმარტებებს უნივერსიტეტის რექტორის მხრიდან იმასთან დაკავშირებით იმ ინფორმაციასთან დაკავშირებით რომელიც ორგანიზაციამ არასამთავრობო ორგანიზაცია სტუდენტების სამართლიანობისთვის გააჟღერა და ისინი მოითხოვენ პასუხებს ნინო დობორჯგინიძის მხრიდან რომ დაადასტუროს ან უარყოს ფაქტი იმასთან დაკავშირებით არის თუ არა ის ნასამართლები მადლობა ეს იყო ანუკა ბუავა ინოვაციების და ტექნოლოგიების აგენტოს გრანტების პროგრამის გამარჯვებული 20 სტარტაპი ცნობილია გადაწყვეტილება საინვესტიციო კომიტეტმა მიიღო თანადაფინანსების გრანტების პროგრამის 9 რაუნდის ფარგლებში ჯამურად 175 სტარტაპი დაფინანსდა ბიუჯეტი 150.000 ლარია. აიმართა მორიგი საგრანტო კონკურსის შემაჯამებელი ღონისძიება ტრადიციულად საინვესტიციო საბჭომ გამოარჩია 20 ყველაზე წარმატებული და ყველაზე პერსპექტიული სტარტაპი მნიშვნელოვანი იყო ღონისძიება იმით რომ თვითონ საინვესტიციო საბჭომ რომელიც როგორც ისეთ შედგენილი არის გლობალური საერთაშორისო ყველაზე მაღალი კლასის ინვესტორებით გადაწყვიტეს ინვესტირება რამოდენიმე სტარტაპში რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს რომ ჩვენი ეკოსისტემა არის მზარდი კონკურენტუნარიანი რეკორდული რაო
რაოდენობის განაცხადების შემოვიდა 575 განაცხადი, რამაც განაპირობა ასე საბოლოო ჯამში ხარისხი იყო ბევრად გაზრდილი და საბოლოო ხარისხის გაზრდა კიდევ ნათლად დაადასტურა საინვესტიციო კომიტეტის წევრების ხუთივე წევრის გადაწყვეტილებამ, რომ გარდა იმისა, რომ სახელმწიფო ფულს მიცემ, თავიანთი ფული ჩადონ იმ შერჩეული 20-დან 8 სტარტაპში. Აფხაზეთიდან დევნილმა ახალგაზრდებმა ინგლისური ენის შემსწავლელი კურსი გაიარეს. შემაჯამებელი ღონისძიება აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლების და კულტურის სამინისტროში გაიმართა. მონაწილე სტუდენტებს სერტიფიკატები გადასცეს. სასწავლო კურსი ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით განხორციელდა. პროექტი ითვალისწინებდა აფხაზეთიდან სტუდენტებისთვის და მოსწავლეებისთვის ინგლისური ენის ცოდნის ამაღლებას. ერთ-ერთი პირველი პროექტი, რომელიც განხორციელდა ჩვენი სამინისტროს ინიციატივით და მე შემიძლია შევაფასო, ეს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი. მინდა მადლობა გადაუხადო ამერიკის საელჩოს ამ პროექტის მხარდაჭერისთვის. სამი თვის მანძილზე ჩვენ სამინისტროში ტარდებოდა ეს ლექციები და ეს არის ჩვენი და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს პარტნიორების კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა. შედეგები გვაქვს ძალიან კარგი, ნამდვილად უკვე თავისუფლად ლაპარაკობენ, შეიძლება ყველა არა, მაგრამ ნაწილი სტუდენტებისა და რაც თავია შევთანხმდით, რომ მომავალ წელს ეს პროგრამა გაგრძელდება. Დღის მეგობარი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით ახალი პლატფორმა შეიქმნა. მიზანია ხელი შეუწყონ დღის გაშენებას. პრეზენტაცია თბილისის ბოტანიკურ ბაღში მოეწყო. ის დაცვა, მოვლა, აღდგენა და ზოგადად ზრუნვა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქმე. შესაბამისად, ეს საქართველო გახდა პირველი ტყის მეგობარი, რაც ძალიან გვახარებს და ჩვენ ასევე ძალიან კარგ მაგალითს მივცემთ ბიზნეს საზოგადოებას, კომპანიებს, რომ ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხში ჩაერთოს. ახალი პლატფორმა შევქმნით, რომელიც სწორედ ამ ერთობლივი ზრუნვის ფარგლებში არის ჩამოყალიბებული და ქმნის საშუალებას, რომ ჩვენ ყველა ერთად ვიზრუნოთ ჩვენს ამ უნიკალურ სიმდიდრეზე და ეს ყველაფერი განხორციელდეს ისე, რომ დაცული იყოს ყველა სტანდარტი, ჩართული იყვნენ პროფესიონალები ამ პროცესში და ჩვენ მივიღოთ საუკეთესო შედეგები ყველა ერთად. კიდევ ერთი ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯია სატყეო სექტორის მართვის ფარგლებში საზოგადოების ჩართულობის კომპონენტის გაძლიერების. ძალიან მიხარია და საქართველოს პარლამენტის სახელით მხარდაჭერას უცხადებ პლატფორმას, რომელიც დღეს შეიქმნა სატყეო სააგენტოს თაოსნობით და გარემოს და სამინისტროს ასე ვთქვათ შრომის შედეგად. ვფიქრობ, რომ ეს იქნება კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა, რომელიც ჩვენ მოგცემ საშუალებას, რომ გაგონილი იქნეს ადამიანის ხმა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საკალათბურთო გუნდმა სუპერლიგის ისტორიაში პირველად საქართველოს ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. ესო ფინალური სერიაში რუსთავის 3-2 დაამარცხა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საკალათბურთო გუნდისთვის მიმდინარე წელი წარმატებული გამოდგა. ესო ორივე უმაღლესი ტიტული საქართველოს თასი და სუპერლიგა მოიგო. საქართველოს ჩემპიონებს სახელმწიფო უნივერსიტეტში საზეიმო დახვედრა მოუწყვეს. გუნდისთვის ძალიან წარმატებული სეზონი იყო, მოიგეთ როგორც საქართველოს თასი, ასევე ეროვნული ჩემპიონატი. გუნდის ისტორიაში პირველად არის, როდესაც გუნდმა მოიპოვა საქართველოს ეროვნული ჩემპიონობა და მიხარია ყველა იმ ადამიანის ემოციას ვიზიარებ, ვინც არ ვიცი, მთელი სეზონის განმავლობაში გვერდში გვედგა გულშემატკივრები, მცნელები, გუნდის მესვეურები, არ ვიცი, ყველა თითოეულ მოთამაშეს, იმიტომ რომ ეს არ არსებობს დაუზოგავი შრომის და რაღაც ერთად გომის გარეშე. სეზონის განმავლობაში ჩვენ ჰქონდა ძალიან დიდი პრობლემები იგივე შემადგენლობასთან და შემადგენლობასთან მიმართებაში, მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ ეს პრობლემები პირველივე სეზონში აღმოგვეფრო და თანდათანობით უკვე გვეძლეოდა იმის იმედი, რომ ჰქონდა იმის ძალა, რომ გავხდარიყავით ჩემპიონები, რა და ამ ძალიან ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტიტული მოიპოვა ესეომ თავის ისტორიაში. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდმა ერთდროულად აიღო როგორც საქართველოს თასი, ასევე საქართველოს სუპერლიგის თასი. ასე რომ მე მინდა მიულოცო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს, ჩვენს გუნდს ეს დიდი წარმატება და რა თქმა უნდა სრულიად საქართველოს. ეს არის ძალიან კარგი მაგალითი, თუ როგორ უნდა ვითარდებოდეს ზოგადად საუნივერსიტეტო სპორტი საქართველოში.
Ștadamis prezidenti Joe Biden, Colorado și Gamertul Saharo Zalebis Academis Gamus Sashuk ceremonie Zecai, ca informația sa mișes la BBC al Celebs Medis Novit, Ștadamis prezidenti Dahlovit, Sat Nahevris Ganmaluba și Pehseid Garata, curs dam taura bulebistui Sheli Chamerta. Tetris Ahlis Presangar și Ukit Hulotron Biden, Macfi și Stomares Amogra Pehi, Matima informație prezidenti Ahlataus, Argat Gurtsnovs. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის და კურიერი 12 საათზე ჩვენ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით სამზე იქამდე კი რუსთავი ორის ეთერს განაგრძობს გადაცემას შუადღე